Ilam Shvidobis, ეს არის ქრონიკა 11 საათზე, მე ლევან კვატაშიძე ვარ და გამოშვებაში ნახავთ. Აღმაშენებლის ქუჩაზე საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობს, ეგრეთ წოდებული კოლცენტრების საქმის ახალი დეტალები ქრონიკაში. Ბუდაპეშტში პრემიერ-მინისტრის სიტყვით გამოსვლის პოლიტიკური შეფასებები. Tbilisi აღმაშენებლის ქუჩაზე საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობს. Წინასწარი ინფორმაციით საქმე ეხება ეგრეთ წოდებულ კოლცენტრების სკანდალს. Სასტუმროდან ამოღებულია კომპიუტერული ტექნიკა. Mariam Kartvelishvili მუშაობს ადგილზე. Mariam, რა ახალი დეტალების გარკვევა მოახერხე ამ დროისთვის და თუ არის ცნობილი, ვის ეკუთვნის თბილისის ცენტრში მდებარე სასტუმრო? Levan, საგამოძიებო მოქმედებები, რომელიც მთელი ღამის განმავლობაში მიმდინარეობდა და რომელსაც ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური ატარებდა, სწორედ აი აქ მიმდინარეობდა აღმაშენებლის 75 ნომრის მეორე სართულზე. Ეს არის შენობა, რომელსაც ყავს რამდენიმე მეწილე და ქრონიკამ გაარკვია საჯარო რეესტრის ოფიციალურ მონაცემზე დაყრდნობით, რომ ამ შენობას ყავს რამდენიმე მფლობელი და მათ შორის არის დეპუტატ გიორგი ვაშაძის ძმა დავით ვაშაძე. Ის არის ამ შენობის ერთ-ერთი მეწილე, ბუნებრივია ჩვენ რამდენიმე საათის განმავლობაში ვცდილობთ თავად გიორგი ვაშაძესთან გადავამოწმოთ ინფორმაცია, გავრცელებული ინფორმაცია, რომლის მიხედვითაც ეგრეთ წოდებული call center-ები, სადაც საგამოძიებო მოქმედებს ატარებდნენ რამდენიმე საათის განმავლობაში სამართალდამცველები, ეკუთვნის გიორგი ვაშაძეს და დავით არახამიას. Ეს ინფორმაცია არის გავრცელებული მედიაში და სწორედ ამ ინფორმაციის გადასამოწმებლად ვცდილობთ დავუკავშიროთ თავად გიორგი ვაშაძეს, თუმცა ის არც ქრონიკის სატელეფონო ზარებს და არც მოკლე ტექსტურ შეტყობინებას არ პასუხობს. Რაც შეეხება საჯარო რეესტრის ოფიციალურ მონაცემებს, უკვე გითხარით, რომ ჩვენი გადამოწმების შემდეგ გაირკვა, რომ დავით ვაშაძეს, გიორგი ვაშაძის ძმას, ეკუთვნის ამ შენობის ერთ-ერთი ამ შენობის წილი. Რაც შეეხება თავად სპეცოპერაციას და საგამოძიებო მოქმედებებს, როგორც ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში გვითხრეს, ანონიმური ზარის განხორციელების შემდეგ ჩატარდა აქ საგამოძიებო მოქმედებები. თავდაპირველად კარი იყო დალუქული, ამის შემდეგ დამატებითი ღონისძიებების ჩატარება გახდა საჭირო და აღმაშენებლის 75 ნომერში მეორე სართულზე სამართალდამცველებმა კარი ძალისმიერად გააღეს და ამოიღეს მტკიცებულებები. ქრონიკის კამერამ დააფიქსირა, რომ მათ შორის იყო ტექნიკა, კომპიუტერული ტექნიკა, ეგრეთ წოდებული პროცესორები სამართალდამცველებმა შესაბამის ლუქში, შესაბამის პაკეტებში მოათავსეს, დალუქეს და მტკიცებულებების სახით გადაიტანეს უკვე სამართველოში. ბუნებრივია, სავარაუდოდ შენობის მეწილეები გამოიკითხებიან, მათ შორის იქნება დავით ვაშაძეც, რადგან ამ შენობის ერთ-ერთი მეწილი არის სწორედ ის. რა ხდება ახლა? საგამოძიებო მოქმედებები ადგილზე არის დასრულებული, თუმცა ადგილობრივები ჩვენთან საუბარში ამბობენ, რომ გარკვეულ ხმაურს ჰქონდა ადგილი, მათ ესაუბრეს სასტუმროს მფლობელს, თუმცა მან თქვა, რომ ეს შენობა ეკუთვნის კიდევ რამდენიმე ადამიანს და ის არ იყო უფლებამოსილი პირი, რომ მიეთითებინა იმ სართულზე, სადაც ახლა დალუქული არის ის კარი და სადაც სავარაუდოდ ეგრეთ წოდებული call center-ები იყო. რა ხდებოდა ამ სასტუმროს მფლობელმა, როგორც ეს ქალი ამბობს, თვითმხილველი არ იცოდა და ხშირად გადაადგილდებოდნენ ახალგაზრდები. შეგვიძლია მოვისმინოთ ადგილობრივების ინტერვიუები. Care ce ai ai ra situația da cot comentarii. Ah, și tu îți ieși și tu. Ise su chabnele bulia, cu იმ შემდეგ სიმართლე გითხრა, აღარანი ხმაური არ არის, არც უსაღარ შეუწუხები. Სასტუმროს მფლობელსაც ესაუბრეთ, აი რა გითხრათ, რომ ეს სასტუმრო? Არა, ჩემი არ არისო იმ მფლობელმა. Ჩემი არ არისო, ვიღაც ისია, მიც გააქირავა. Წნარად შედიოდნენ, გადიოდნენ, მაგრამ ვინ იყვნენ და რა იყვნენ არ ვიცი. ამდილად. ახალგაზრდები უმეტესად თუ ვინ? ახალგაზრდებიც იყვნენ. რამდენი ხნის განმავლობაში მაგალითად აი დაახლოებით? ალბათ თვე ან თვე ნახევარი, ზუსტად არ ვიცი. მე 9-დან 6-მდე ვარ, მეტი არ ვიცი. ანუ 9-დან 6-მდე ხედავდით მათ, ზირიქადა?
აღმაშენებლის 75 ნომერში პირველ სართულზე არის განთავსებული სასტუმრო, მეორე სართული კი არის სრულად დალუქული, ადევ საგამოძიებო უწყების მიერ მოტანილი და დადებული ლუქი კარს, სადაც სავარაუდოდ ეგრეთ წოდებული კოლცენტრები იყო განთავსებული. Რაც შეეხება ოფიციალურ მონაცემებს, გეტყვით, რომ საჯარო რეჟში ქრონიკამ გადაამოწმა, თუ ვის ეკუთვნის ეს შენობა, სადაც საგამოძიებო მოქმედებები ჩატარდა და ამოღებულია კომპიუტერული ტექნიკა. Ჩვენი ინფორმაციით ერთ-ერთი მეწილი არის დავით ვაშაძე, ეს არის გიორგი ვაშაძის, დეპუტატ გიორგი ვაშაძის ძმა. Ჩვენ ვცდილობთ მასთან დაკავშირებას, თუმცა ამ დროისთვის უშედეგოდ ის არ გამოდის კონტაქტზე ქრონიკასთან. Რაც შეეხება საგამოძიებო მოქმედებს, გითხარით, რომ უკვე დასრულებულია ჯერჯერობით დამატებით ინფორმაცია საგამოძიებო უწყებისგან. Ჩვენ არ მიგვიღია, არის ინფორმაცია, რომ დაკავებულია რამდენიმე ადამიანი, თუმცა ოფიციალურად სამართალ დამცველები ჯერჯერობით განცხადებას არაკეთებენ. დაველოდოთ, როგორ განვითარდება მოვლენები. Მადლობა, ეს იყო მარიამ ქართველიშვილი. ჩვენ ამ თემას ქრონიკის შემდეგ გამოშვებაში დაუბრუნდებით. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ხარიბაშვილი უნგრეთის პრემიერ-მინისტრს ვიქტორ ორბანს შეხვდა. საუბარი შეეხო ორ ქვეყანას შორის არსებულ ურთიერთობებსა და სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივებს. განიხილეს კონსერვატიული პოლიტიკური მოქმედების ყოველწლიური კონფერენციის ჩატარების მნიშვნელობა. იმსჯელეს საქართველო-უნგრეთ შორის ეკონომიკური თანამშრომლობის გაღრმავების პერსპექტივებზე ვაჭრობის, ინვესტიციების, ტურიზმის, სოფლის მეურნეობის სფეროებში. Акценტი გაკეთდა საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის პერსპექტივაზე. აღინიშნა საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით უნგრეთის მხარდამჭერი განცხადებების მნიშვნელობა. ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, რეკომენდაციების დიდი ნაწილი შესრულებულია და მიღწეული პროგრესის გათვალისწინებით საქართველოს კანდიდატის სტატუსი იმსახურებს, რომელსაც ქვეყანა წლის ბოლოსთვის ელოდება. შეხვედრის შემდეგ პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილისა და საქართველოს დელეგაციის პატივსაცემად უნგრეთის პრემიერ-მინისტრ ვიქტორ ორბანის სახელით სამუშაო სადილი გაიმართა. Thanks so much again. Thank you. Budapeștii conservatorii politicuri mokmedebis qovelzliur konferentsiase sakartvelos premier-ministris gzavnilebis shiapases khelisuflebis zarmomadgenleba. Vatikanchadebit Gharibashvilis gamosula iqo eronuli, romelis cheexo chveni kveqnis tsinashe arsebul qvela mishnolovan sakitxs da eronul interesebs. საქართველოს პრემიერის სიტყვა იყო ეროვნული და სახელმწიფო ლიდერის გამოსვლა, რომელიც შეეხო ჩვენი ქვეყნის წინაშე არსებულ ყველა მნიშვნელოვან საკითხს, მათ შორის როგორც ტერიტორიულ მთლიანობას, ასევე ადამიანის უფლებებს, თანასწორობის პრინციპს და იმ ღირებულებებს და ფასეულობებს, რომელსაც ღირსებით ატარებს ჩვენი ქვეყანა უკვე საუკუნეების მანძილზე. იყო ერთმნიშვნელოვნად დაბალანსებული, გამართული მსჯელობა იმ ღირებულებების შესახებ, რომელი ღირებულებებითაც საქართველოს შეუძლია ძალიან სერიოზული კონტრიბუცია და თავისი წვლილი შეტანა, რა თქმა უნდა, ევროკავშირის გამდიდრებაში და აი ამაზე ხაზგასმა იყო განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი და ღირებული. ერთმნიშვნელოვნად დადებით შეფასებას იმსახურებს თითოეული ფრაზა, რომელიც წარმოთქვა პრემიერ-მინისტრმა. Budapeștii გამართულ კონფერენციაზე ირაკლი ღარიბაშვილის სიტყვით გამოსვლას ეხმაურებიან საზოგადოებრივი მოძრაობის წევრებიც. მათი განცხადებით, მთავრობის მეთაურმა კონფერენციაზე საქართველოს უმრავლესობის პოზიცია გამოხატა, რომელიც ქართულ ღირებულებებს ეხებოდა. მათივე განმარტებით, ნათლად გამოიკვეთა, რომ ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე საქართველოს მყარი მოკავშირეები ჰყავს. Მან თქვა საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობის სათქმელი იმ ღირებულებებთან დაკავშირებით, რომელზეც მან ისაუბრა. თუ ვინმეს არ მოსწონს ეს ღირებულებები, შეუძლია თავი გენიოსად ჩათვალოს და დარჩეს უმცირესობაში. ძალიან სუსტი იყო შეფასებების ის ნაწილი, რომელსაც მაგალითად პუტინის გამონათქვამებთან შედარება ჰქონდა ერთ-ერთ არგუმენტად, იმიტომ რომ ბოლო 20 წელია ევროპაში იმდენი კრიტიკული რამ ითქვა თავად ევროპასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ევროპას ნამდვილად აქვს გამოწვევები. ეხა ყველაფრის დაბრალება პუტინისათვის ცხადია ძალიან არაკომპეტენტურია. საქართველოს მოსახლეობა, რომელიც ამბობს, რომ მისთვის პატრიარქი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ავტორიტეტი, ვის უნდა უკვირდეს მაშინ, რომ ესეთი ღირებულებები ამ მოსახლეობისთვის, უმრავლესობისთვის არის მისაღები. ეს იყო საეტაპო მნიშვნელობის გამოსვლა
sauce, ძალიან capio, da concretul, examinilebit, romlebit, gamohata, da, cartuli, halchis, umbraule, sobis, nebas, romlesat, hrmat, samsrom, sored, maradiul, hirebule, bebis, cenar, ciunebit, arișesat, lebeli, gadar, cena, amtana, medrove, sam aroși, idevi omnișnulova, nimitrom, gamoi, petarom, ambrzolași, tradițiul, hirebule, bebis, sadara, jozi, arvart, marto. Sakartvelo ar aris marto da Evropisa da Amerikis mashtabit qavs zalyan seriozuli mokavshireebi. Euro rekomendatsiebidan pirveli punkti shesruleba kulav gamoqvevat rcheba kartuli otsnebis tsevrebi atskhadeben rom opozitsiis destruktsiis fonze polarizebis sakitkhis gadajra tsarmoudgenelia. Khelisuflebis oponentebi ki 12 punkti shesrulebis protsesshi mtavar problemat martsajulebis reformas sasakheleben. Sănă m-am cuvanașii artăsul de da politicuri marțsa juleba. Vitez unda mi-i ghidez am cuvanașii de polarizăția. Asevi arciat ardeba, sa samartlo reforma, an argadaid gmeba realuri nabijebe. Icam de Eurocomisiis recomandatie, bistual sa zrise taris, da mu gede buleba skeptiguri. Bolum de galba, tkola recomandatie și sulevas, mi-u hotim să opoziția cu laus sabotaje de bzda stilops ramenei, la cirtili miarenus, cartul, helis plebis, talis mevas, am mimartulevit, agicul. Არის მხოლოდ პირველი რეკომენდაცია, რომელზე დეპოლარიზაცია შეეხება და მე ვერ ხედავ ამის ვერანაირ შანსს ქართული პოლიტიკური სპექტრი დეპოლარიზდეს. Opoziției politicuri dreptăsregi gădățeamă imediatăușii pirul președinte Shilma Gheorghe Gamsakhurdiam da copilma politpatimarma Dacic Aguriam șefasez. Atitmit opoziției națelii antisahmțefo privat mokmedebs da qualifer saketebeni misatvis rom tslis bolos kveqana kandidati statusi ar miigos. Ar gaamartla tsamebuli nishas khatis shekvnam. Ჩაიშალა ეს გეგმა. Ეხლა უკვე დღესასრიგში ისევ სტატუსია ისევ საქართველოს მომავალიდებს. ყველაფერს შეეცდებიან თავიანთი დაქირავებული ლობისტებით, თავიანთი მოკავშირეებით, რომ ეს პროცესი რაღაც ჩაშალონ, ქართველმა ხალხმა კიდე რაღაცა ზიანი მიიღო. აქეთ არის კოლცენტრებით და კრიმინალური ულით და საქართველოს შეიარაღებით ვაჭრობით მიღებული შემოსავლით გამდიდრებული პარტია. მეორე მხარეს დგას ხალხის კეთილდღეობაზე ინდობილი პოლიტიკური ძალა, რომელიც სარგებლობს ხალხის ნდობით. Ხედავთ, როგორ ხარჯავენ ისინი საქართველოში ნაძარცვი ფული, როგორ მიემართება ლობისტებთან, ევროპელი პენსიონერების ნაძარცვი ფული როგორ მიემართება ამ ლობისტებთან, რომ საქართველომ არ მიიღოს ეს სტატუსი, იმიტომ რომ ჩვენ ვნახეთ, რომ საქართველო ობიექტური ყველა კრიტერიუმით გაცილებით წინ იყო ვიდრე უკრაინა და მოლდოვა, მაგრამ ამის ფონზე ესენი იდგნენ და ხარჯავდნენ ამ დაუღალავად ფულს და ენერგიას, რომ საქართველოს როგორმე არ მიიღო ეს სტატუსი. Შექმნის თუ არა ნიკა მელია ახალ პარტიას, საკითხი პოლიტიკურ წრეებში ისევ აქტუალურია. მელიას გუნდი გადაწყვეტილებას არ ადასტურებს. ქართული ოცნების წევრები კი მიიჩნევენ, რომ ნაციონალურ მოძრაობაში არსებული დაპირისპირების ფონზე გასაკვირი არ იქნება, თუ პოლიტიკურ ველზე მელიას ახალი პარტია. ჩვენი მთავარი ამოცანაა, რომ თვითონ პარტიაში დავალაგოთ და ნორმალიზება მოვახდინოთ არსებული მდგომარეობის მიუხედავად, რაც ყოველდღიური გიჟური გადაწყვეტილებებისა ახალი მენეჯმენტისა. ვაგრძელებთ ბრძოლას პარტიის შიგნით, თვითონ არ მიგვაჩნია არავის საკუთრებად აღნიშნული პარტია. ხაბეიშვილი, როგორც ჩანს, ეზერაშვილი და მერაბიშვილი ცდილობენ, რომ ძირეულ პირველად პარტიულ ორგანიზაციამდე მოახდინონ ცვლილებები. ამას ეწინააღმდეგება ბოლომდე მელია და მისი ფთა. ალბათ მელია, რო ვიტყვიან, დაიწყებს უკვე კონკრეტულად თავისი კონკრეტული პარტიის შექმნას. გოგებაშვილის ქუჩაზე სისხლიანი გარჩევის დროს ერთ-ერთი დაჭრილი გივი მარგველაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურად მძიმეა. ბიზნესმენს გვიან ღამით კლინიკაში გადაუდებელი ოპერაცია ჩაუტარდა. რაც ეხება მეორე დაშავებულს, პაციენტი ამერიკულ ჰოსპიტალში ექიმების დაკვირვების ქვეშ რჩება. სროლა გუში საღამოს გოგებაშვილის ქუჩაზე მოხდა. გავრცელებული ინფორმაციით სისხლიან დაპირისპირებას წინ უძღოდა ეგრეთ წოდებული ქურდული გარჩევა, რომელშიც 20-მდე ახალგაზრდა მონაწილეობდა. თვითმხილველები ყვებიან, რომ გივი მარგველაშვილს თავს დაესხა საბაგა ხოკია, რა დროსაც ბიზნესმენის დაცვამ თავდამსხმელს ცეცხლსა სროლი იარაღიდან ესროლა. გახოკია ადგილზე გარდაიცვალა. ჩინეთის საქმეთა სამინისტრო მომხდარზე გამოძიება 101 მუხლით დაიწყო, რაც განზრახ მკვლელობას გულისხმობს.
დაახლოებით რამდენი ხნის განმავლობაში გრძელდებოდა ეს კონფლიქტი ან სროლა? ძალიან ცოტა ხანი. რამე დაპირისპირა ბაიკა? ორფერდის სროლა იყო, რამე დაპირისპირება იყო სროლამდე? ხმა გაიგეთ ჩხუბი სანდა? არა, მარტო სროლა, მეტის არა. ჯერ იყო ჩხუბი, ძალიან ბევრი ბიჭები იყო, ერთი 30 დარბოდნენ იქეთ აქეთ და შემდეგ იყო სროლა, ერთი 20 თუ 30 ჯერ გაისროლა. იმასაც იძახიან ზოგი კორპუსი განისროდავდა. ნიკორაშია, მე მგონი რუსი ტურისტი დაჭრილი ფეხით შემთხვევით. პაციენტი 37 წლის შემოყვანილი იქნა გადაუდებელ მიმღებ განყოფილებაში. ცეცხლის როლი ჭრილობებით ბარძაყის არეში, მუხლის არეში, წვივის არეში ჩაუტარდა ქირურგიული ჩარევა. ბევრი ტყვია ქონდა მოხვედრილი, რომ შეიძლება სამი გასროლით მოხდა ეს ყველაფერი. მაგისტრალური სისხლძარღვები არ არის დაზიანებული. პაციენტის მდგომარეობა სტაბილურად მძიმე არის, სიცოცხლის საფრთხე არ ემუქრება. ჩატარდება კიდე დამატებითი კვლევები. ამ პერიოდში დინამიკაში იქნება დაკვირვება ყველაფერზე. Ucrainii stau de ცვით ძალებმა კიევის თავზე საკუთარი ბაირაქტარი ჩამოაგდეს. Ქვეყნის შეერაღებული ძალების ცნობით თურქული წარმოების უპილოტო საფრენი აპარატი მწყობრიდან გამოვიდა, მართვა დაკარგა და საფრთხეს წარმოადგენდა. Სამხედრო სარდლობამ დაადასტურა, რომ დრონს ტექნიკური ხარვეზე აღმოაჩნდა. აღსანიშნავია, რომ მის განადგურებასა და ჩამოგდებას მსხვერპლი არ მოხოლია. Გასული დღეღამის განმავლობაში უკრაინის თავდაცვითმა ძალებმა დონეცკის ოლქში მტრის 60-ზე მეტი შეტევა მოიგერიეს. განსაკუთრებით ინტენსიურია საბრძოლო მოქმედებები ბახმუტის, მარინკისა და ლიმანის ხაზზე. გენერალური შტაბის ცნობით საოკუპაციო ძალები სარაკეტო, საავიაციო და საარტილერიო სისტემებთან ერთად თავდასხმისთვის ირანული წარმოების დრონებსაც იყენებენ. 24 დრონიდან 18 უკრაინის დამცველებმა გაანადგურეს. თავდასხმები იყო კრამატორსკისა და ზაპოროჟიეში. დაზიანდა სამოქალაქო ინფრასტრუქტურა, არის მსხვერპლიც. 90-მდე აფეთქება მოხდა სუმის ოლქში. რუსული საოკუპაციო ძალების მიერ ნასრულ რაკეტებს მსხვერპლი მოხვა მშვიდობიან მოსახლეობაში. ჩვენ ერთად დავამარცხებთ რუსულ ბოროტებას, განაცხადა უკრაინის პრეზიდენტმა ნიდერლანდში სამხედრო ბაზაზე სტუმრობისას. ვოლოდიმირ ზელენსკი უტრეხთან ახლოს სოსერბერგის სამხედრო ბაზაზე ნიდერლანდის თავდაცვის მინისტრთან ერთად ჩავიდა და იქ მყოფ უკრაინელ სამხედროებს შეხვდა. მათი ნაწილი რეაბილიტაციას, ნაწილი კი სამხედრო მომზადების კურს გადის. ასევე დაათვალიერა ის სამხედრო ტექნიკა, რომლის გადაცემასაც ოფიციალური ამსტერდამი კიევს დაპირდა. შეერთებული შტატები მზადა უკრაინის სამხედრო მხარდაჭერა განაგრძოს. ქვეყანა დიდ ყურადღებას უთმობს საჰაერო თავდაცვის საშუალებათა მიწოდების უზრუნველყოფას. ამის შესახებ თეთრი სახლის ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს სტრატეგიული კომუნიკაციების კოორდინატორმა განაცხადა. კირბიმ უკრაინის თავდაცვის ძალების მიერ დასავლელი მოკავშირეების მიერ მიწოდებული შეერაღებით მიღწეულ შედეგებზე ისაუბრა. რუსეთის მიერ ბირთული იარაღის გამოყენება ძალიან ნაკლებ სავარაუდოა, ამის შესახებ შეერთებული შტატების ეროვნული დაზვერვის დირექტორმა ავრილ ჰეინსმა განაცხადა. სენატში შეერაღებული ძალების კომიტეტში გამართული დისკუსიისას ჰეინსი მოსკოვში კრემლის თავზე დრონების ინციდენტსაც გამოეხმაურა. მისი თქმით, შტატებს ჯერ კიდევ არ აქვს ინფორმაცია, რომელიც ფაქტის შესაფასებლად არის საჭირო. რუსეთის მხრიდან ბირთული იარაღის გამოყენების ალბათობა ძალიან მცირეა, ასეთია ჩვენი ახლანდელი შეფასება. რაც შეეხება კრემლის თავზე მომხდარ დრონების ინციდენტს, ნახეთ, რომ უკრაინის ხელისუფლება ამაში ჩართულობას უარყოფს. ამ ეტაპზე არ გვაქვს ინფორმაცია, რომელიც ფაქტის დამოუკიდებლად შეფასების საშუალებას მოგცემდა. სუმცირე 8 ადამიანი დაიღუპა, 13 კი დაიჭრა სერბეთის სოფელ დუბონაში სროლის შედეგად. ქვეყნის შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით, თავდამსხმელმა მოქალაქეების ჯგუფს ცეცხლი ავტომატური იარაღით გაუხსნა და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. ტერიტორია, სადაც სავარაუდოდ ეჭმიტანილი იმალება, პოლიციის ალყაშია მოქცეული. ძებნის ოპერაციაში სამართალდამცავი სტრუქტურის ყველა სპეციალური ქვედანაყოფი, მათ შორის ანტიტერორისტული ქვედანაყოფია ჩართული. ბელგიის პოლიციამ ტერორისტული თავდასხმის მომზადებაში 7 ეჭმიტანილი დააკავა, ცნობას როიტერი ბელგიის პროკურატურაზე დაყრდნობით ავრცელებს. უცხების ინფორმაციით, ისინი ბელგიაში ნატოს შენობაზე თავდასხმის რამდენიმე სცენარს განიხილავდნენ, თუმცა კონკრეტული სამიზნები არ ჰქონდა. თითქმის ყველა ეჭმიტანილი ჩეჩნური წარმოშობისაა, მათგან სამი ბელგიის მოქალაქეა და ტერორისტული დაჯგუფება დაეშის აქტიური მხარდამჭერია.
შვიდივე დაკავებულ სასამართლომ შესაძლო მკვლელობის, მცდელობის, ტერორისტული ჯგუფის საქმიანობაში მონაწილეობისა და ტერორისტული თავდასხმის მომზადებისთვის აუყენოს ბრალი. Საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი დღეს სამუშაო ვიზიტით დიდი ბრიტანეთისა და ჩრდილოეთ ირლანდიის გაერთიანებულ სამეფოს ეწევა და ლონდონში მეფე ჩარლზ მესამის კორონაციის ცერემონიას დაესწრება. Ზურაბიშვილი მონაწილეობას მიიღებს ბუკინგემის სასახლეში გაერთიანებული სამეფოს მეფე ჩარლზ მესამისა და დედოფალ კონსორტის სახელით ცერემონიაზე მიწვეული უცხო ქვეყნის ლიდერების პატივსაცემად დაგეგმილ მიღებაში. Probaționerebs, განრიდების სუბიექტებს და ყოფილ პატიმრებს თეცრიწყაროს მუნიციპალიტეტში ანაზღაურებად სამუშაოზე დასაქმების შესაძლებლობა მიეცემათ. Გაიზარდა ინფრასტრუქტურული ობიექტების რიცხვი, სადაც შრომა მისჭილი პირები დასაქმდებიან. სააგენტოს ბენეფიციარები თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტში მოქმედ საგანმანათლებლო ახალგაზრდულ, კულტურულ, სპორტულ და მოხალისეობრივ პროგრამებსა და ღონისძიებებში ჩაერთვებიან. Ბენეფიციართა დასაქმებას ითვალისწინებს თანამშრომლობის მემორანდუმი, რომელსაც ხელი მოაწერეს დანაშაულის პრევენციის, არასაპატიმრო სასჯელთა აღსრულებისა და პრობაციის ეროვნული სააგენტოს უფროსმა და თეთრიწყაროს მერმა. Დღეს ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმეთ თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტის მერიასთან, რომლის ფარგლებშიც ჩვენი ბენეფიციარები ჩაერთვებიან ანაზღაურებად სამუშაოებში, მერიის სხვადასხვა სამსახურებში. Ასევე მოხდება მათი ჩართვა საგანმანათლებლო, სპორტულ და კულტურულ ღონისძიებებში. Ეს კი მნიშვნელოვნად დაეხმარება მათ რეაბილიტაცია რესოციალიზაციის პროცესს. Თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტისათვის მნიშვნელოვანია საკუთარი მოქალაქის ზრუნვა და ეკონომიური გაძლიერება. Თანამშრომლობის მემორანდუმის მიზანი სწორედ ესაა, რაც შეიძლება მეტი ადამიანის მხარდაჭერას შეძლოს მუნიციპალიტეტმა. Გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრმა უთარ შემოგიამ სამცხე-ჯავახეთში ასპინძაში სახელმწიფოს მხარდაჭერით შექმნილი რძის გადამამუშავებელი მცირე საწარმო დაათვალიერა. Ასპინძის მუნიციპალიტეტში ადგილობრივმა ფერმერმა გიორგი ჯვარიძემ მცირე საწარმოს მოსაწყობად მერძევეობის დარგის მოდერნიზაციის და ბაზარზე წვდომის პროგრამით ისარგებლა. Მერძევეობის დარგის მოდერნიზაციისა და ბაზარზე წვდომის პროგრამა სოფლის მეურნეობის განვითარების საერთაშორისო ფონდის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. Programis parglepsi, miznobriv regionepsi, Rajar Lechmusa da Kuemo Swanechi, Samegrelo Zemo Swanechi, Kuemo Kartelchi, Kahechi, Imereca da Samtshe Javachechi, Samas Samet beneficiar swadaswa proiecti da opinasta. Jamuri investicia 28 milion larze met chiadgen. Soplis ganutarebis agentos tane da finansebage 20 milion larze media. Სახელმწიფო სანადაფინანსებით შეიქმნა მცირე საწარმო გადამამუშავებელი ტრადიციული მეთოდებით ხდება აქტენილი ყველის დამზადება. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ადგილობრივი მაცხოვრებლებისთვის, ტრადიციების აღდგენისთვის, ადამიანების დასაქმებისთვის და სოციალურ-ეკონომიკური პირობების გაუმჯობესებისთვის ადგილობრივი მოსახლეობის. სახელმწიფოს მხარდაჭერით გავაკეთეთ ტენილი ყველის საწარმო და შექმნით ზუსტად ისეთი საწარმო, რომელიც ტენილი ყველის კეთებას სჭირდებოდა. ძველ ტრადიციებს, რომელიც შეეფერებოდა და ჯერჯერობით ვაპირებთ დღეში დაახლოებით 20 კილომდე და მე ვაპირებთ გაფართოებას. Აეროპორტების გაერთიანების დირექტორი ვესე ჯორჯიას წარმომადგენელს შეხვდა ქუთაისის აეროპორტის დათვალიერების შემდეგ გავია მიმართულებათა განვითარების პროექტის პრეზენტაცია გაიმართა. Შეფასდა საქართველოს საავიაციო ბაზარი, გამოვლინდა საუკეთესო პოტენციური ხუთი მიმართულება თბილისის, ქუთაისისა და ბათუმის აეროპორტებში. ერთობლივად ჩავატარეთ კვლევა და იმ პოტენციური მიმართულებების გამოსაკვეთად, რომელიც მნიშვნელოვანი არის ჩვენი ქვეყნისთვის და აეროპორტების მიხედვით, მათ შორის რამოდენიმე უკვე გამოვიყენეთ იმისთვის, რომ ავიაკომპანიებთან მოლაპარაკებები გვეწარმოებია. რამოდენიმე მიმართულება ასევე დადასტურდა, დღეს ქონდა შემაჯამებელი პრეზენტაცია აღნიშნული პროექტის. ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ ეს პარტნიორობა გაგრძელდება. USAID არის ორგანიზაცია, რომელიც ახორციელებს ეკონომიკურ განვითარებაზე ორიენტირებულ პროექტებს. ჩვენ მრავალი მიმართულებით თანამშრომლობთ აეროპორტების გაერთიანებას. რათა დავეხმაროთ ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი გახდეს არა მხოლოდ ადგილი, საიდანაც გზავრი მიფრინავს, არამედ ვაქციოთ ის ტურიზმის, ეკონომიკის, სატრანსპორტო და ლოგისტიკურ ჰაბად, ასევე კულტურულ ჰაბად და შეხვედრების ადგილად. აეროპორტების გაერთიანებასთან თანამშრომლობით ჩვენ ველოდებით ეკონომიკური ზრდის ახალ საფეხურზე გადასვლას.
Kutaisis საერთაშორისო უნივერსიტეტსა და საქართველოს კონკურენციის ეროვნულ სააგენტოს შორის თანამშრომლობა დაიწყო. Მხარეებს შორის პარტნიორობა ისახავს კონკურენტული გარემოს გაუმჯობესებას, ექსპერტულ მეთოდოლოგიური დახმარების გაძლიერებას, სტუდენტების ხელშეწყობას, მათი კვალიფიკაციის ამაღლებასა და პროფესიული უნარჩვევების გაძლიერებას. ვიზიტის ფარგლებში კონკურენციის ეროვნულ სააგენტოს თანამშრომლემ საუნივერსიტეტო ქალაქი დაათვალიერა და სტუდენტებს შეხვდა. Ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ჩვენი უნივერსიტეტი შეძლებს კონკურენციის პოლიტიკის აკადემიური განზომილების მნიშვნელოვან განვითარებას საქართველოში, ხოლო რაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია, იმედი გვაქვს, რომ კონკურენციის სააგენტოს შესთავაზებს ჩვენ სტუდენტებს სტაჟირების და მომავალი დასაქმების საინტერესო პირობებს. Მემორანდუმი გულისხმობს თანამშრომლობას რამდენიმე მიმართულებით, მათ შორის სტუდენტებისთვის ახალი შესაძლებლობების შექმნა, როგორც სასწავლო პრაქტიკის, სტაჟირების და შემდგომი დასაქმების მიმართულებით. Ასევე მემორანდუმის მიხედვით ჩვენ აქტიურად ვითანამშრომლებთ სხვადასხვა კვლევით პროექტებში. სააგენტოსთან ერთად გეგმავთ არაერთი მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელებას, რომელიც ხელშეუწყობს ჩვენი სტუდენტების განვითარებას, როგორც პროფესიული მიმართულებით, ასევე აკადემიური. Comunicațiebis Comisiis Media Labshi Startup Ideebis Konkursi Ideadromi 6-e tardeba. Konkursis farglebshi monatsile gundebi organizatsiul martvasa da konfliktebis mogvarebashi gadamsadne. Shercheuli 5 sauketeso Startup Ideis mkone gundi mentorebtan ertad 1 kviris ganmalobashi startupis ganvitarebistvis sajero mnishnolovan temebs savlobs. Intensiuri gadamsadebis shemdeg gamulindebian gamarjobuli gundebi, romelta saprizo fondi 10000 lar shearkes. Media Lab-ში უკვე მე-6-ად მიმდინარეობს იდეადრომი, სადაც გუნდები გადიან სემინარებს, მენტორშიპ სესიებს, სხვადასხვა საკითხში ფინანსები, იურიდიული საკითხები, იდეის ვალიდაცია, პროტოტიპირება, პროდუქტის განვითარება. Ბევრი წარმატებული სტარტაპი არის უკვე, ვინც იდეადრომი გაიარა. Ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სტარტაპებისთვის და ლიდერებისთვის, ვინც ანუ სტარტაპს თავში უდგას. Იცოდეს კარგად გაიაზროს რა გამოწვევების წინაშე შეიძლება დადგეს გუნდი საწყის ეტაპზე და ასევე შემდეგ პროცესში და როგორ შეიძლება ამ გამოწვევებთან მუშაობა ისე რომ გუნდმა შეძლოს მაქსიმალური ეფექტის მიღება. იდეადრომი არის შანსი ჩვენნაირი ადამიანებისთვის, ანუ იმ ადამიანებისთვის, ვისაც აქვთ იდეები, ანუ უკვე სტარტაპები, რომ განვითარდნენ როგორ პირველი იმით რომ ჩვენ ისეთი ადამიანები ვიყოს რომლებთან ერთადაც სწავლობთ და მეორე მხრივ ტრენერები და მენტორები რომლებიც ნაბიჯ-ნაბიჯ მოყვებიან და გვეხმარებიან ჩვენი იდეების დახვეწასა და განვითარებაში. Ღვინის ეროვნულ სააგენტოსა და საქართველოს რაგბის კავშირს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა, რომელიც საქართველოსა და მის ფარგლებს გარეთ ქართული ღვინისა და ქართული რაგბის პოპულარიზაციის ხელშეწყობას ისახავს მიზნად. Მემორანდუმის ფარგლებში რაგბის 2023 წლის მსოფლიო ჩემპიონატის დაწყებამდე და მისი მიმდინარეობის პერიოდში საფრანგეთის იმ ქალაქებში, სადაც საქართველოს მორაგბეთა ეროვნული ნაკრების შეხვედრები გაიმართება, დაგეგმილია ქართული ღვინის პრეზენტაცია, დეგუსტაციები, ქართული სპორტის უძველესი ისტორიისა და ტრადიციების გაცნობა. Memorandumis gaformebis shemgom gaimarta qopili muragbisa da politikosis Irakli Tripolskis filmis Lelu Burti premiera. Ღევანდელ სოფლიოში ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანი პლატფორმა იქნება ქართული გუნდისთვის რაგბის სოფლიო ჩემპიონატი, რათა კიდევ უფრო გაუთქვათ სახელი ქართულ გუნდს, კიდევ უფრო მეტი პოპულარიზაცია მოხდეს ქართული პროდუქტების. Ჩვენ ვცდილობთ და რომ რაგბიც დავანახეთ რომ სოფლიოში ვართ მე-11 ადგილს და გვაქვს კიდევ ამბიციური გეგმები, მათ ეს შედეგად მიიღეს რომ ეს სულში მოხდა, აქედან გამომდინარე მაღალინდობა აქვს საქართველოს მიერ და ამ მაღალინდობის ქვეშ ჩვენი ისტორიული პროდუქტები დაწყებული ღვინიდან, რასაც მოვაწერეთ ხოლმე შევთავაზოთ ამ მილიარდიან ბაზარს. Ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის. ქრონიკა მოკლე ანონსით პირველ საათზე დაბრუნდება. დღის ყველა სიახლეს კი გაეცანეთ იმედი ნიუსჩიზე.